გარემოს ეროვნული სააგენტოს ინფორმაციით, უახლოეს დღეებში კახეთში არამდგრადი ამინდი შენარჩუნდება. 18-19 სექტემბერს მოსალოდნელია მცირე წვიმა, თუმცა მომდევნო დღეებიდან სინოპტიკოსები კვლავ ტემპერატურის მკვეთრ მატებას ვარაუდობენ და უკვე 20 რიცხვიდან 22-25 გრადუსი დაფიქსირდება. არამდგრადი რჩება აღმოსავლეთ საქართველოს აღმოსავლეთ რაიონებისთვისაც. დღეს შედარებით უკეთესი სიტუაცია, ხვალას დღის პირველ ნახევარში, ტემპერატურამ გუშინ ცოტა მოიმატა გასულ დღეებთან შედარებით და მოიმატებს 1-2 გრადუსით, შეიძლება მცირე წვიმა იყოს რაღაცა 18-ში, მაგრამ უკვე საღამოსკენ არის ამინდის ცოტა გაუარესება მოსალოდნელი, სერიოზული წვიმები 19-ში, ეს ეხება 19-ს, ქარის გაძლიერება და დღის ბოლოს შესაძლებელია ყველაფერი ჩაწყნარდეს, გამოიდაროს და 20-დან გამოიდაროს კახეთის რეგიონში იმ კვირის ბოლომდე და ტემპერატურამაც მომატება დაიწყოს განსაკუთრებით 22-დან უკვე შესაძლებელია მკვეთრად დათბეს კახეთის რეგიონში.